საქართველოს წყალბურთის ახალგაზრდული ნაკრები ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე გავიდა. შესაჩერვი ეტაპის უკანასკნელ შეხვედრაში ქართულმა წყალბურთელებმა ჰოლანდია დაძაბულ ორთაბრძოლაში მინიმალური სხვაობით 10-9 დაამარცხეს და ჯგუფში პირველ ადგილზე მოხვდნენ. საქართველოს ნაკრების რიგებში საუკეთესო ანდრია ბითაძე იყო, რომელმაც 3 ბურთი გაიტანა. შეხვედრა რამდენიმე წუთის წინ ოლიმპიკის საწყალოსნო კომპლექსში დასრულდა. ევროპის ჩემპიონატის ფინალური ეტაპი სექტემბრის დასაწყისში მალტაში ჩატარდება. მოინდომეს ბიჭებმა ეგონათ რომ თავისუფლად მოიგებდნენ, მაგრამ ძალიან კარგად სურავდა ნიდერლანდების გუნდი და ჩვენები ცოტა დაღლილები იყვნენ, წინა თამაშში ითამაშეს გერმანელებთან და დაღლილები იყვნენ. მე კიდე ვიტყოდი რომ გამოყოფთი აქედან 4 ბიჭს, 4 მოთამაშეს, ეს არის ბითაძე, ჩახაია, ჩიკვაიძე და იმნაიშვილი, რომლებიც უკვე დაიმკვიდრებენ ალბათ ეროვნულ ნაკრებში ადგილს.